უფროს სასაში შოა როგორი პატრიოტი გახელებული პატრიოტი ადუღებული გონებით ვითომ ახლა სამშობლოზე მიკავს ამავით პატრიოტი ხო ის რო დამალო საკუთარი მანძიერი მხარეები ხო პატრიოტია სამშობლოდან დაწყო არ დაიჯერა სამშობლოზე ვინც ფიქრობს ის ცხნა არა შვიდად აკეთებს სამშობლოს საქმეს და აქტივიზ და აქციებს და ბუნებაში ელდა სხეულში და აზროვნება ის ჩადებული გველოს საქმე უნდა გააკეთოს და აკეთებს ცხნარად, შვიდად.